que salve, bit. Es hibula arhia, me misi tsampali jambul kavtaradze var. Chven ekhla vimqopebit khalak Tbilisi, Naser Alas kedis kuchaze. Aris aseti kucha Tbilisi. Naser Alas kedis kucha. Hai es gakhlavt Naser Alas kedis kucha. Იწება იმ ბოლოში და ის გრძელდება ალბათ ჩადის სოფელ გზანში ზემოთ თქვენ ხედავთ ეგრეთ წოდებულ თბილისის შემოვლით გზას ამ ქუჩაზე პირველი რაც თვალში გეცემათ ეგ არის რომ არც ერთ სახლს არ აქვს ნორმალური ღობე. Ამან ძალიან გამოკვირვა, რომ ადამიანები ცხოვრობენ და მათ არ აქვთ ღობე. Აი ნახეთ, საცხოვრებელი სახლი რითი აქვს ადამიანს შემოფარგლული. Სულ მიკვირდა, აი ეს ვაგონები, რატომ დგას? Სხვათა შორის მიაც სიტყურა დგება. Energo Pro Georgia opelirebs am kuchaze da am adamians shuki aqs anu is aris Energo Pro Georgia abonenti gazis gaz qapanilobis mas tve khedavt sistemas da tsin gakhlavt GVP kompanis yer shemoqanili tsqali ეხლა გადავიღოთ ახეთა ხედი, რა ხდება ამ ქუჩაზე, რა იყო. არის კაკლის ხე და სხვა ხეხილი. ეს მიწები წარმოდგენა რო ქონდეთ 1992-93 წლებში სოფელ გლდანის მოსახლეობას, როდესაც სამხედრო გადატრიალების შემდეგ Savaraudu tengis igu, amit roșcuvi amaze arci picre de romoi cu halke zguli. Zogadat sa cartelos maștavit gadat cu itarom usahle obistuis, colmeunul obist eure obistuis, mat probelova și arce buli. Nahevar gectare mica, șefso, da matuis, ca e hada erti gectare. Anu sa cartelos pe la mohalakin, nivu erti gectare mici snagueti. Sa s-a plus abcioi și ședica și s-a bamis documente vii, da, șemdec, teritoria როდესაც გადმოიცა ქალაქ თბილის დეკაღარიცხვის ბიუროები იყო მაშინ გადავიდა იქ ეს დოკუმენტაცია და საბოლოო ჯამში როდესაც ვარდების რევოლუციის შემდეგ იუსტიციის სახლები და საჯარო რეესტრი შეიქმნა ის მოხვდა საჯარო რეესტრის ერთიან ბაზაში ანუ ამით იმის თქმა მინდა რომ ეს მიწები არასდროს არ ყოფილა უკანონოდ მიტაცებული ეს მიწები ყოველთვის იყო კანონიერად დაკანონებული მოქალაქეებზე. ხო მე ახციეთ ყურადღება. Რა მოხდა კი მაგრამ? აი გამხმარია ხეები, ეს ადამიანების დარგულია ყველა, თავისით ველურად ეს არ არის აქ, მეცაც გეტყვით. Რა მოხდა? Რა ხდება? რატომ ამიტოვებული? Ratom ar aris hobby. Ehat tken kalchi khedavt venaxs. Vazolamazo dalal datsnulo, uamravi simghera miuzla kartvelma da leks. Da? Davasulev. Surap Gordiladzis slogili khoidan ana. Vints aritsit shegiliat YouTube-ze nakhot. Bubasoldia kitkhulos tsqilvalet. Petru Kapianidzes moqle tken shegilia მოისმინოთ ეს ლექსი, სადაც ლექსი მთავრდება ასე რომ ქვეყნად რომ ერთიც დარჩეს ქართველი. Უფრო სწორად ეს სხვა ლექსიდან არის, ამ ლექსში არის ერძირვენ ახსულ გირგავდი კვლავ და გირგავ დღეს და ხვალაც. ხო, ქართველი და ვენახი ეს შეიძლება ითქვას რომ სინონიმია.
საქართველოს ვაზის სამშობლოა. Თქვენ ხედავთ, რომ ჯერ კიდევ ცოცხლობს ძირები, მაგრამ დანარჩენი კალაპერი გამხმარია. Თქვენ ხედავთ ღობის ნაშთებს. Რა მოხდა? Რატომ მიატოვა მოსახლეობა ეს ნაკვეთები? Თბილისის ინტერაქტიულ ხუკაზე ყველა ამ ნაკვეთს აქვს საკადასტრო კოდი და მას ყავს თავისი პატრონი. Მაშ რა მოხდა, კაცო? Აღა მახმად ხანმა ოხრა, აქაურობა იავარქმნა, ეს უფრო მოუხდება ამას, მე ხედავ. Არა. ეს ტერიტორია გადაეცა ქალაქ თბილისს. Მას შემდეგ, რაც ეს ტერიტორია გადაეცა ქალაქ თბილისს, ქალაქ თბილისის საკრებულო შემოიღო, მე არც ვიცი რა დავარქვა ამ დოკუმენტს. Ალბათ, რა ვიცი, ნორმატიული აქტი საკრებულოს გადაწყვეტილება, რომლითაც თბილისში საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთის შემოღობა გახდა დასჯადი. ეხლა აი ეს ნაკვეთი, შემდეგ შუაში ნაკვეთი და ბოლოს მესამე ნაკვეთი ეკუთვნოდა ერთ პიროვნებას, მანის სამივე გაასხვისა, ეს ესე გახლდათ შემოღობილები, ამ ადამიანმა სამი დღით ადრე იყიდა ჩემზე და ჩემთანაც იყო რაღაცეები გაკეთებული, მათ შორის წინა მხარეს რაღაცეები მაჩუხა კიდეც და მოვიდა ქალაქშენის ინსპექცია ჩემს დასაჯარიმებლად, მათ კოორდინატები აიღეს ყველაფერი და წავიდნენ და საბოლოოდ მოკვლევაზე გადავცემ. თო მოკლედ ეს ცალკე თემაა საერთოდ, ანუ ძვირფასო ნახველებოდან, აყურებლებოდან მსმენელები, თქვენ თუ ქალაქ თბილისში, ქალაქ თბილისში მარტო ნასერალასკედის ქუჩაზე კი არ შეიძინთ მიწის ნაკვეთს რაღაც ღობით ან უღობოდ, თქვენ მას ვერ შემოღობავთ. ის უნდა ქონდეთ ასე, სანამ ამის ნებართვას არ დაქთავთ არქიტექტურის სამსახური. შემოღობაზეა საუბარი, თქვენ შეიძლება უცებ არ შეგეძლოთ მისი სახლის აშენება. ჯერ იქნებ შემოღობას აპირებთ, გამწვანებას და ასე შემდეგ. სახს ააშენებ მაშინ, როდესაც ამის საშუალება გინდა, ან სულაც განაშენიანებული ცოტა მეტად გახიდით. ამაშიც არაფერი არ არის დასაძრახი. ადამიანები ცდილობენ, რომ როგორმე ორი კაპიკი შეიტანონ ოჯახში. მოკლედ, ტერიტორია იავარქმნილია, აი ეს ხეები უწყლობისგან ხდება. ხო, კომპანია GVP წყალს შემოგიტყვა, მას სჭირდება სულ სამი დოკუმენტი, თქვენი განცხადება, რომ ეს მიწა თქვენი საკუთრებაა, დამადასტურებელი დოკუმენტი რეესტრიდან და შესაბამისი თანხის გადახდის, სხვათაშორის განვადებაც აქვთ, გადახდის დამადასტურებელი დოკუმენტი, რის შემდეგაც კომპანია გათვალისწინებულ ვადებში მოგიყვან წყალს. რატომ არ მოყავს ამ მოსახლეობას წყალი და დაუშვათ საკუთარ ეზოში უკვე გახარებულს რატომ ახმობს? ისინი რა ფაშისტები არიან? არა, საქმე იმაშია, რომ ვერ ღობავენ და შემოუღობავში წყალი, აი აქ ეხა ამ ცოტას არ არის სულ საქონლით არის ეს სავსე, უპატრონოდ მიტოვებულია და დადის აქ საქონელი. შესაბამისად წყლის შემოყვანა შემოუღობავ ტერიტორიაზე, ნუ ვაზროვა, ან დაგიზიანებთ ვინმე, ან საქონელი დაგიზიანებთ მას, ასე შემდეგ და არა და იმ დროს იქ აღრიცხვის სისტემა უკვე დგას, თუ აღრიცხვის სისტემა დაგიზიანდათ ისევ დაჯარიმდებით, თუ არა და იდენს წყალი და ნუ დაგერისხებათ დიდძალი ჯარიმა. მოკლედ, აი ასეთი გახლავთ ამ საქმის პირველი ნაწილი ღობესთან დაკავშირებით და მეორე ნაწილი ეს გახლავთ, რომ მერია
kategoriულა და რიძლევა შენებლობის უფლებას. Საქმე იმაშია, რომ აი სახლი, ანუ მე საერთოდ არ მჭირდება შენებლობის ნებართვა. კანონი. Რაში სამწუხაროდ ამ ინსპექციის ხალხი ან ვერ ერკვევიან, ან მათ იმედი აქვთ, რომ შენ ხარ იმდენად ყრუ, რომ არ ერკვევი და გისახელებენ რაღაც კანონს. კანონი არის საკანონმდებლო ორგანო, საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული და მტკიცებული სამშენებლო კოდექსი, რომელიც მეტ ნაკლებად განსაზღვრავს, როგორ უნდა მოხდეს საქართველოში შენებლობები. შემდეგ მოდის კანონქვემდებარე დოკუმენტი, ანუ საქართველოს მთავრობის დადგენილება, გადაწყვეტილება და ასე შემდეგ. შენებლობა დაიყო 5 კლასად. პირველი კლასი ეს გახავთ 60 კვადრატულამდე. არა უმეტეს 5 სიმაღლის, 5 მეტრის სიმაღლისა და 2 მეტრის ჩამოაების სასახლე, რომლის აშენებას სჭირდება მარტივი შეტყობინება. ანუ მარტივად რომ ვთქვა, თქვენ უბრალოდ არქიტექტურის სამსახურს, ქალაქ თბილისის მერიას უგზავნით შეტყობინებას. თუმცა ქალაქ თბილისის მერიამ გაამკაცრა მოთხოვნები და პირველი კლასი გაუთანაბრა მეორე კლასს. ანუ თქვენ მოგიწევთ ამ დოკუმენტს, თუ მარტო ჭირდება თქვენი განცხადება საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტის წარდგენა რეესტრიდან და ეგრეთ წოდებული ფოტომონტაჟი, როგორ სახლს დგამთ, ფოტომონტაჟი. ეხა დაამატეს საგზაო რუკა, რომელიც იწყებოდა მხოლოდ მეორე კლასიდან. შესაბამისად წაშალეს ზღვარი ამ ორ კლასის მშენებლობას შორის. რატომ? იმიტომ, რომ გაემკაცრებინათ პირობები და ფაქტიურად შეუძლებელი გაეხადათ სახლი. ნანგრევებს ხედავთ. არ გიყვირთ რაშია საქმე? რა რუსკი კარაბს ხო არ ჩაულია აქეთ და ხო არ ესროლეს და ნანგრევებად? არა, უბრალოდ ადამიანმა მის საკუთრებაში ყოფი მიწა გადაწყვიტა, რომ შემოესაზღვრა იმ მასალით, რაც უწყვია, მას შეეძლო შემოეღობა, მაგრამ მას დააჯარიმებდნენ. ამიტომ მან უბრალოდ შემოსაზღვრა და აი ასეა. და თბილისის მერია ამ ყველაფერს ხსნით, მე რატო ამკაცრეო? მე თქვენზე ვზრუნავ, კაცო, თბილისზე ვზრუნავ. არ მინდაო მე რომ ქაოტურად გაშენდეს ქალაქიო და შესაბამისადო გამამკაცრე მოთხოვნები და მორჩებისთვის გავამკაცრე სანქციებიცო. ანუ ქალაქ თბილისის მერია პირველი კლასის მშენებლობისთვის არსებული სანქცია 2000 ლარი გაზარდა და მეორე კლასის მშენებლობისთვის განსაზღვრული 4000 ლარიც გაზარდა და ორივე კლასის მშენებლობის უკანონო დაშენებისთვის ჯარიმა შემოიღო 8000 ლარი. ანუ პრინციპი დაირღვა, პირველი კლასი სხვა არის, მეორე კლასი სხვა არის, მაგრამ სანქცია არის ერთნაირი. მათი მოპოვების პირობებიც ფაქტიურად ერთნაირი გახადეს. რაც როგორც მინიმუმ კოლიზიაა, საკრებულოს გადაწყვეტილება, რომელიც რანგით უფრო დაბალია, ვიდრე თუნდაც კანონქვემდებარე მთავრობის დადგენილება და მით უმეტეს თუნდაც კი არა, სამშენებლო კოდექსი, რომელიც რანგით ყველაზე მაღალია. აი ესეთი გახლავთ საკითხის მოკლე მიმოხილვა. ხეები აქაც ხმება, იქაც ხმება, ყველგან ხმება. ეს სამართლის კოდექსი ინციდენტ ეკოციდის მუხლი არის.
არის. ხო და მე არ ვიცი, ეს არის თუ არა ეკოციდი. მოგიტურეს შემთხვევაში ეკოციდის ნიშნები აშკარად შეიმჩნევა. აი ეს ხე გამხმარია უწყლობისგან, რა თქმა უნდა. და აი ესენიც ნელ-ნელა ხმება. იმიტომ რომ მერია არავის არ აძლევს იმის უფლებას, რომ შემოღობოს ის საკუთრებაში მყოფი ტერიტორია. მე პოლიტიკისგან ამ წუთას ისევე შორს ვარ, როგორც ჩინური ენისგან და მისი იეროგლიფებისგან. მე მაქვს კონკრეტული პრობლემა და აი ამ პრობლემის გადაწყვეტაზე და დაგესაუბრეთ. მე გითხარით, რომ ამაზე არ არის კონფერენცია. მე ახლა უბრალოდ არ გადავიღებ და ვერ გადავიღებ, იმიტომ რომ კერძო საკუთრებაა და მესმის მაგდენი, რომ მე არ მაქვს უფლება შევიდე შიგნით და გადავიღო. ჩეჩმა უდგას ხალხს გარეთ, აი გარეთ ამ ქუჩის მიღმა, სხვაგან თბილისში და დანარჩენს საქართველოში და მთელ სამყაროში. ამ დროს არის 2022 წელი. საქართველოს ევროკავშირის წინაშე ნაკისრი აქვს ვალდებულება, რომ 2030-მდე, 2030 წლამდე საქართველოს ყველა მოქალაქე უზრუნველყოფილი იქნება კანალიზაციით და სასმელი წყლით. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ აქ საქართველოს მოქალაქეზეა მიუვალთებშიც, რო ცხოვრობს და სადაც სოფლებში. ქალაქ თბილისში რომ ეს ხდება, რა მოხდება საქართველოს პერიფერიაში? ეხლა უყურეთ, განსხვავება მინდა განაგო. აი ეს ტერიტორია, სადაც ეხლა გზა გადის, აი ეს ტერიტორია არის ის გზა, რომელიც კინივსის შემოვლით გზას უნდა გაევლო და რომელიც 10 წელია გაჩერებულია და რომელიც სავარაუდოდ აღარც გაგრძელდება. ეხლა რაც შეეხება კანალიზაციას, შეხედეთ, აი როგორი კონტრასტია. აი აქედან 50 მეტროში გულაგ დანელის ქუჩა არა სასვენ უყურებთ. ხოვეებიც საკმაოდ სოლიდური უდგას ხავს, შემოღობილია, კანალიზაციაც არის და ყველაფერიც. მე წყალგანალს ამის შესახებ წყალგანალს ვეძახი ინერცი, ეს არის GVB კომპანი. დაუგზავნე ფოტოები, დაუგზავნე სხვა ამტკიცებულებითი, რომ მიმდინარე წლის პირველ თებერვალს შესული ძალაში 31.01.2020 წლის სემეკის დადგენილება მათ ავალდებულებს, რომ მოქალაქეს 200 მეტრის რადიუსში ის იმყოფება კანალიზაციის ქსელიდან, აუცილებლად უნდა მიუყვანონ კანალიზაცია. ეხლა მე უბრალოდ არ გავალ ჩრდილიდან, აი ამ შამბნარის ბოლოში არის ბოლო წერტილი, აი იმ გზასთან სადღაც, ანუ 30 მეტროა სულ დარჩენილი ჩვენი მოსახლეობის ნაკვეთებამდე. ეს კვარტალი დავარქვათ ამას, მენაშენეთა კვარტალი. რაც შემეხება მე, რომელიც თქვენი მონამორჩილი უკვე დააჯარიმეს, სამშენებლო კოდექსი ამბობს, ვიმეორებ, ეს არის კანონი საქართველოს პარლამენტის მიერ დამტკიცებული, რომელიც ყველა კანონზე ამ მიმართულებით, რომელიც არსებობს, დგას მაღლა. ამ კანონზე უფრო მაღლა მხოლოდ საქართველოს კონსტიტუცია, იმიტომ რომ საქართველოს კონსტიტუცია არის ქვეყნის ძირითადი კანონი, ყველა ქვეყნის კონსტიტუცია ყველა ქვეყანაში ძირითადი კანონი. სამშენებლო კოდექსი ამბობს, კვარტალი ნაკვეთებიდან მრავლობითი წერია. ერთი ნაკვეთიდან კი არა, დაუშვათ ჩემი, პეტრესი, პავლესი, ივანეს, ამ კვარტლის ნაკვეთებიდან თუ 50 მეტრის რადიუსში არის განაშენიანებული ტერიტორია, მაშინ მას გერგე არ სჭირდება. გერგე ეს არის განვითარების რეგულაციის გეგმა, რომლის წარდგენას თხოვენ მოქალაქეებს. რა არის გერგე? ეს არის დაახლოებით 7000 ან 1 გექტარი მიწის ფართობზე, აი ამ მიწის ფართობზე მთლიანად, აი იქიდან დაწყებული ქუჩიდან და აი აქეთ ბოლოს, ნუ 1 გექტარზე უნდა გააკეთოთ განვითარების რეგულაციის გეგმა. აი მაგალითად მე მთხოვენ ამას, მისი ღირებულება გახლავთ 30000 ლარი.
ესე იგი 60 კვადრატული მეტრიანი პირველი კლასის სახლი სულჯდება 42000 ლარი. წარმოგიდგენიათ რა სიტყვაა? Ის თანხა რომ არსებობდეს, რატომ გააკეთებს მოხალახეს 60 კვადრატულ სახლს? დაუშვათ სართულს დაადგამს და 120 კვადრატულს გააკეთებს და ადამიანურად იცხოვრებს. Მაგრამ, ნუ, ჩვენთან ესეა. Სამწუხაროდ. Ეხლა რა შეეხება ამ კანალიზაციას? GVP-მ პასუხი მომწერა, რომ ისაო, რა ქვიაო, მეო ნასერალას ქედის ქუჩაზეო, ანუ იქ. Არ გამაჩნიაო ქსელებიო და ამიტომ ვერ დავაკმაყოფილებ თქვენს მოთხოვნას, იმიტომ რომ ტექნიკურ პირობას ვერ გავცემ. სამჯერ მივწერე საერთოდ. Წერ რომ მაგ ქუჩაზე თქვენ რომ მცხონდეთ, შეხედეთ აღმართს. Კანალიზაციის სისტემა მუშაობს თვით დინებაზე. Იქ აქედან წყალი არასდროს არ ავა. ყველა შემთხვევაში წერ რომ თქვენ აი რომ კანალიზაციის სისტემა გაქვთ, იმას უნდა შეუერთდეთ. Აი შავი მანქანის წინ არის ბოლოჭა. იქიდან ქუჩა უნდა გადმოიკვეთოს და უნდა დადგეს პირველი ჭა, რომელიც შემდეგ მეორე ჭა დადგება იქ, მესამე იქ და ნუ ფაქტიურად აი ამ ქუჩებს რომელიც გახლავთ ნასერალას ქედის ქუჩის შესახვევებია სინამდვილეში, მაგრამ იმის გამო რომ იქ რკინიგზის ტერიტორიაა, ესენი არიან ჩეხები. ასეთი ჩეხები ზემოთაც აქვს, აი ტრასას ის არ აქვიან იქი ჩეხება რა, იმ ტრასას რო მიუახლოვდება შემოვლით გზას, იმის იქით მე აღარაფერი აღარ აი, ამიტომ ამ ნასერალას ქედის ქუჩას აქვს უამრავი ჩეხი, მარჯვნივ მარცხნივ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ახლა კანალიზაცია მარტო თქვენთვის ხო არ გავაკეთებთო და ჩვენო აი ამ ქუჩაზე, ანუ კულაგლანელის ქუჩაზე მოცულობითი მილებიო არ გვაქვს გათვლილი მთელი ამის იმაზეო და ნუ სწავლობთ. ეს დამირეკეს მას შემდეგ, რაც მე მარეგულირებელ სემექს ბატონ ნარმანიას უწყებას და ენერგო ომბუდსმენს მივწერე წერილი, მე არ ვიცი ორივე მის რეაგირება თუ არა, თუ როგორ არის, მაგრამ რეაგირება რომ მიცემული აქვს, რომ ცინიკური პასუხი შეწყდა და დამირეკა წარმომადგენელმა რომ ის მოკვლევაზეა და იკვლევს რა უნდა ქნან. და ნუ რო შევეკითხე რომ რა სიზამთრე კი, ნუ ალბათო ვიზამთო, მაგრამ ამას დრო დაშირდებაო და თქვენო ეცადეთო რომ მანამდეო დროებითი საკანალიზაციო ჭა გაიკეთოთ. აი ასეთი გახლავთ ალია ბალია. ეხა რაც შეეხება თანხმობა, რომელიც შეტყობინებაზე უნდა მიმეღო მე პირველი კლასის სახლის მშენებლობაზე. გერგეს წარდგენის არ წარდგენის გამო მე უარი მეთქვა. ახლა უყურეთ გერგეს წარდგენა უნდას. ვაგროვე მე ამ ფასაცებს ყველა და მოведით 30 ადამიანი არის აქ 30 ნაკვეთი, ხო? 30 ადამიანიც რომ შევძლო მოაგროვო და თვითონ 1000 ლარი გადავიხადოთ, ეს არ იძლევა გარანტიას რომ თანხმობას მივიღებ. იცით რატომ? მათ აქვთ ასე დროს პასუხი მარტივი რომ მიმდინარეობს საკითხის შესწავლა და ეს გაიწელება უსაშველოდ. ხო, ამას ახლა რო თუ დაელოდები დაუშვათ და როგორ დაელოდები, ხო? მე ამ პრობლემის გადასაჭრელად ბანკში ჩავდები ბინა. ბანკმა ისის რომ შემდეგ მე ამ ბინას გავყიდი და გავუსტუმრებ მათ კრედიტს, ისინი ჩავაყენე პატიოსნად საქმის გულში, რომ გავყიდი ბინას და დაუსტუმრებ მათ სესს და გადავიხდი იმ ჯარიმას, რაც სესკეს ადრე გადახდისთვის არის განკუთვნილი 1-2%-ია დაახლოებით, შეკრებაში ყველაფერი არის აღწერილი. ეხლა უყურეთ, მე თუ სახლი ვერ ავაშენე, მე ესე იგი სახლიდან ვერ გამოვა, შესაბამისად სახლს ვერ გავუყიდე, კი, მაგრამ კრედიტი რით უნდა გადავიხადო? ესე იგი ბანკი გამიყიდის ბინას, აიღებს თავის ფულს და მე დავრჩები ქუჩაში. ყოველანაირი პოლიტიკის, ეხლა მე არ მინდა აქ არაც ისა ლექსიკა ვიხმარო უცენზურო, შესაბამისად მე ეს არ მაინტერესებს. მე მაინტერესებს მარტო ჩემი პრობლემის მოგვარება. პოლიტიკაში არ ვერევი არანაირად. აი, ახლოდან
35 metri ar არის ჩვენი ნაკვეთებიდან. Ეს ბეტონის ქარხანა. Ეხლა მერიამ, რომელმაც განიხილა ჩემი გზემდგომა ინსტანციურად მიუყვები. Შემდეგ გადავალ სასამართლოში. Თქვენო ბატონო, გაქვთ გარანტიაო იმ კაცს რომ ეს კანონიერი აქვს? Მეთქვა დაანებეთ იმ კაცს თავი. Აი ამ წარმოებას შეხედეთ მეთქი? Თქვენ რა ამბობთ რომ ეს უკანონო მუშაობს? მიტაცებული მიწაზე მეთქი? Ხო, გაჩერდნენ. Ეხლა ყველა მტკიცებულება წარდგენილი მაქვს. Რომ სამშენებლო კოდექსის მიხედვით ეს ტერიტორია ითვლება განაშენიანებულად, იმიტომ რომ 50 კი არა 35 მეტრის რადიუსში არის განაშენიანება. შესაბამისად, გერგეს საჭიროება უკვე აქ არ და ვერ იმუშავებს. Ეხლა ული ამ სახლს ღობეს, ქრისტესაც მაჯარიმებენ. Აი ეს სამი ნაკვეთი. Კადრებში იმედია ჩანს, სამივე ღობე არის აბსოლუტურად ერთნაირი. Აი აბსოლუტურად ერთნაირი ბოძები, აბსოლუტურად ერთნაირი მავთულ ბადე. ინსპექტორი საქალაქო ინსპექციის მე უნდა მომაძებნინეო ის კაციო, იმას დავაჯარიმო თუ არა და შენ დაგაჯარიმო უკაცრავად. Მე რა ვერ გავიგე. Ისა მაქვს ბიურო, კერძო ზებნის თუ რა, ან რატომ მაქვს მე ვალდებულება თქვენ ვინმე გაპოვნინოთ? Არანაირი ვალდებულება არ მაქვს. ხო, არანაირი ვალდებულება არ მაქვს. Არანაირი. არის რეესში დოკუმენტი, მოხუცმა ბებიამ მომყიდა, სხვათა შორის მის სახელი და გვარი არის იქ დაფიქსირებული. Მას ახლა მაწვილი, რომელმაც აწარმოა ჩემთან ყველა მოლაპარაკება და რომელსაც მეც და ამ ხალხმაც ჩაუთვალა ფული. აპირებდა საზღვარგარეთ წასვლას. ხო, სავარაუდოდ ამ მაწვილმა როგორც ჰქონდა ნაყიდი, როგორც შემდეგ გავარკვი, ისე გაჰყიდა ეს მიწევი. იმდენად რამდენადაც მან ეტყობა, ითხოვა, ნევართვა და არ მისცეს. შესაბამისად ის იძულებული გახდა, გაეყიდა და არ გაემხილა ჩვენთვის, რომ ჩვენ აქ პრობლემები ღობის გაკეთებაზეც კი შეგვექმნება, რომ ეთქვა, ვერ გაყიდი და ამიტომ მე მესმის მისი. და ეხლა ვინც ხედავდა, ვინც ამოიცნობთ ამ ადგილს, ხო ეხლა რო გითხრა, დიდი პოპულარული არხი მაგ არა, მაგრამ უკიდურეს შემთხვევაში ფეისბუქზეც გავაზიარებ ამ ფილმს და ნუ აეგ არის, იცოდეთ რომ გექნებათ პრობლემები, ვერ შემოღობავთ. ეხლა არ ვიცი ალბათ, მარტო მე ხო არ დამაჯარიმებენ, დააჯარიმებენ, დააჯარიმებენ ყველას, ვისაც აქვს შემოღობი. ან უნდა შეაჩეროთ შემოღობის პროცესი, როგორც ხსნის ჩემო ბატონო საქალაქო ინსპექცია. ჩემი დოკუმენტები წაღებულია და ჯერ მითხრა რომ ჩვენო თქვენო დაგიწერთო გაფრთხილებასო, ერე მითხრა ფაქტიურად ღობის გამო უკვე ჯარიმას დაგიწერთო, ნუ ვერ გეტყვით რა სამართლებრივი კუთხით მიუდგებიან ამ საკითხს.